25 თებერვალი საქართველოს გასაბჭოების დღე 1921 წელი. დღეს 95 წლის შემდეგ საქართველოს დროშები დაშვებულია ამ დღეს და რაღაცას ვგლოვობთ. რას ვგლოვობთ? მაშინდელ თავისუფლების დაკარგვას. იმის შემდეგ ხომ ვერ გაიხსენებს ვინმე, რამდენჯერ დავკარგეთ თავისუფლება და არა მარტო თავისუფლება. რამდენჯერ დავკარგეთ ყველაფერი ის, რაც ამ დღემ მოგვიტანა. იქნებ აქ დავსვათ ის შეკითხვა, რომლის მსგავსი შეკითხვა არც ტელეეკრანებიდან ისმის, არც გაზეთის ფურცლებზე იბეჭდება, არც ერთი პოლიტიკოსი არ ამბობს და არც ერთი ჟურნალისტი არ ამბობს. მთელი ჩვენი უბედურების სათავე იქ ხომ არ არის საძებნი, როდესაც ჩვენ 1921 წლის 25 თებერვლის მოვლენას ვგლოვობთ და როდესაც მივიჩნევთ, რომ ის არის ყველა იმ ტრაგედიის სათავე და საფუძველი, რომელ ტრაგედიაშიც ჩვენი ქვეყანა აღმოჩნდა.